პარლამენტში გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატის დავით სონღულაშვილის ინიციატივით ახალგაზრდული საბჭოს წევრები სესიას და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის სხდომას დაესწრნენ. დღის ბოლოს კი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეებს კახა, კუჭავას, მამუკა, მდინარაძეს და პარლამენტის წევრ გელა სამხარაულს შეხვდნენ. დეპუტატებმა ახალგაზრდებისთვის საინტერესო კითხვებს უპასუხეს. ჩვენმა დეპუტატმა დავით სონღულაშვილმა მიგვიწვია 15 ახალგაზრდა დავესწრეთ პარლამენტის სხდომას და განიხილებოდა ძალიან საინტერესო და აქტუალური საკითხი, გენდერული კვოტირების საკითხი და რა თქმა უნდა ყველა ბავშვი დაინტერესებული იყო ამით. თვითონ უშუალოდ დეპუტატთანაც განვიხილეთ ეს თემა და ბევრ ჩვენგან სურვილი გაუჩნდა, რომ ალბათ ერთ დღისაც შეიძლება ჩვენც დავიკავოთ ადგილი პარლამენტში და დღევანდელ გუშინდელმა ჩვენმა შეხვედრამ ვფიქრობ, რომ საკმაოდ გაზარდა მოტივაცია ბავშვებს. ძალიან მომეწონა ყველაფერი, შევხვდით დეპუტატებს, პარლამენტის წევრებს, ვისაუბრეთ იმ თემაზე, რაც განიხილებოდა, გენდერული ბალანსი და ჩემი აზრით ყველასთვის საინტერესო იქნება, თუ ესტუმრებიან პარლამენტს და შესაბამისად მათთვის მეტად შთაბეჭდილებებით სავსე აღმოჩნდება ეს ყველაფერი.